check the mic and make sure it sound right, boy. ციფრები გეუნება, რომ შენ რაც მოგწონს, ის არ მუშაობს და სადაც ფანაერ შეხედე რა. არის რაღაც საიტები, სადაც შეგიძლია რომ შენ თვითონ თქვა, რომ მე ვარ ციფრული მარკეტერი, მაქვს ეს უნარები და ამიყვანეთ რა. თუნდაც საწყის ეტაპზე რაღაცები ვერ გაიგო, თავი მართლა არის რომ არ გაჩერდე და მაგდროს უკვე წერტილებს შეაირთებ ძალიან მალე რა. Салам, მეგობრებო. დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. დღეს ცოტა განსხვავებული ფორმატი გვექნება, უფრო პოდკასტურ სტილში წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო თემას, რომელიც არის ციფრული მარკეტინგი. სტუდენტ ყავს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, ზურა კონიკაძე, სენიორ მარკეტერი, სენიორ ციფრული მარკეტერი საქართველოს ბანკში და ბილი ისიანი, ჩვენი ფენიქსის თანადამფუძნებელი და იდეის სულის ჩამდგმელი და ასევე ეპიზოდ ჰოტელსის მარკეტინგის მენეჯერი. მე ვარ მარიამ გაკუა და მოკლედ დღეს ძალიან საინტერესო რჩევებს გავაშალე ამ პოდკასტის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ბანკს, ჩვენი არქის ხარდაჭერისთვის და დავიწყეთ. მეგობრებო, უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის და მოკლედ მოდით დავიწყოთ, რა არის საერთოდ ციფრული მარკეტინგი, რა ცდარი წარმოდგენები არსებობს ამ თემის გარშემო. სურაში. მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. ციფრული მარკეტინგი ზოგადად არის კომპანიების კომუნიკაცია მათ კლიენტებისთვის და პოტენციურ კლიენტებისთვის ინტერნეტის საშუალებით. და ნუ იყენებენ ინტერნეტის სხვადასხვა ხელსაწყოებს. ზოგადად სფერო მოკლედ მოიცავს ორ სხვადასხვა მიმართულებას, შედარებით კონტენტის ნაწილს და შედარებით ტექნიკურ ნაწილს და ასე ვთქვათ, გამოცდილ ციფრულ მარკეტერს მეტნაკლებად დაბალანსებულად აქვს ორივე მიმართულება განვითარებული და აი კაკრას მანდიჩენს თავს სხვადასხვა მითები, რომ თუ პირობითად Facebook-ზე პოსტების დადება იცი და ცოტა inbox-ისთვისაც გიპასუხია, თავს თვლიან ციფრულ მარკეტერად. და ეგ საკმაოდ არასწორი ასე ვთქვათ მოსაზრება. და შენთვის აი შენი გამოცდილებიდან დღეს როცა რაღაცა საქართველოს ბანკის უფროსი ციფრული მარკეტერი ხარ, აი რა არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ადამიანს რაღაც ციფრული მარკეტერი დაუძახო? ხო, ნუ მნიშვნელოვანი არის, რომ გარდა იმისა, რომ უშუალოდ იცოდეს კონკრეტული თულები, თუ როგორ გააკეთოს სხვადასხვა მარკეტინგი ინტერნეტში, ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ გააჩნდეს ხედვა და ასე ვთქვათ წარმოდგენა, თუ რა ბიზნეს შედეგი უნდა დაიდოს კონკრეტულად ამ კომუნიკაციის შედეგად და სწორედ ეს ხედვა არის ყველაზე მთავარი ჩემი აზრით. ამის გარდა არის, რა თქმა უნდა, ეს ტექნიკური უნარები, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ ანალიტიკურად აზროვნებით და უშუალო ტექნიკურ საშუალებებით შეძლოს პრობლემების გადაწყვეტა. და შენ სფეროში როგორ არის, ეგეც საინტერესოა, ჰოსპიტალიტიში ხარ შენ და ამ მიმართულებით? როგორ არის, იცი რა, ანუ ჩვენთან ხა ძალიან მნიშვნელოვანი რახან ისეთ ეტაპზე ვართ, როცა pre-opening ფაზა გვაქვს და 21 ოქტომბერს მიხსნები და ჯერ кейსები არ ქონია, არანაირი მიმართულებით მარკეტინგის, რომ რაღაცაზე დაყრდნობით, რაღაცა ვივარაუდოთ ან განსაზღვროთ. ეხა ძალიან მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის უკვე არსებული кейსების შესწავლას და ინდუსტრიაში შემავალი რგოლების და ბიზნესების, იქნება ეს არა მარტო სასტუმროები, არამედ ტურისტული სააგენტოები, ტურისტული ცენტრები, ქალაქები ზოგადად როგორ მიდიან და რა მარკეტინგის გზებს იყენებენ ციფრული არხების მეშვეობით, მან დაიწყო ამ მნიშვნელოვანი ეტაპი, რომ განსაზღვრო და ისწავლო ტიპებისგან და კარგი რაღაცეები აიღო და თავარი დეტალი არის, რომ სწორი ნიშა და მიმართულება დაიჭირო, რითაც სხვა ვერავისთან ვერ გაგაიგივებენ. და ციფრულ მარკეტინგის კუთხით არ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შეიძლება აღნიშნო, რომ ბიზნესის ხედვა, ჩემი აზრით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ეგ, რომ ადამიანი იაზრებდეს, რომ ბიზნესი როგორ მუშაობს, კონკრეტული ბიზნესი რომ მოსწარი და ის ფაქტორი, რომ თვითონაც ძალიან დიდი როლი აქვს ამ ბიზნესის წარმატებაში. კი, ერთგვარი როლი რო არის რა. ერთგვარი ფლეიმეიკერია მოკლედ ბიზნესსა და ზოგადად მთლიანად მარკეტინგ გუნდში და ამიტომაც თანაკვეთ აქვს ძალიან ბევრ გუნდი სხვადასხვა გუნდებთან ორგანიზაციაში რა. ერთ-ერთი თანაკვეთავისთანაც გაქვთ მოკლედ ციფრულ მარკეტერებს ჩვენთან საქართველოს ბანკში, არის დიჯიტალ მიმართულებები, ხო? მაგალითად ჩვენთან mobile bank-ში როცა რაღაც ახალი ფუნქციონალს შევქმნით, ძალიან მაგარია, რომ თვითონ აპლიკაციის მომხმარებლები შესვლისთანავე ხვდებოდნენ რაღაც ახალი ფუნქციონალი დაემატა, ხო? არ ვიცი, homepage-ზე პირველივე გვერდზე ჩანდეს ბანერად პირობითად, ხო?
მაგრამ ანუ ჩვენ მაგათა ძალიან გჭირდება ხოლმე და მაგით გვაქვს ახალი კოლაბორაცია, რომ ერთი ამ აპლიკაციაში გავუშვით და აპლიკაციაში ვინც არის იმ ხალხმა იცის, მაგრამ რა ხდება, ვინც მაგალითად ეს ხშირად არ შემოდის, ხო? აი აქ ძალიან დიდი როლი გაქვს თქვენ, რომ არ ვიცი, Facebook-ზე იქნება რაღაცა რეკლამები თუ Instagram-ზე story-ში ამოვარდება ახალი, არ ვიცი, ახალი სამანკო პროდუქტის შესახებ, ხო, რეკლამა, აი მანდრო ძალიან სწორად დაატარგეტოთ. და აი ზურაშ მაგალითად ბოლოს შემთხვევა რომ მოყვედა, გავუზიაროთ ჩვენ მაყურებლებს, აი როდესაც გავუშვით მაგალითად სამხმარებელ სესხი, ხო, მაგნაწილში თქვენ ძალიან აქტიურად ჩაერთეთ და აი გვეკითხებოდით რა და როგორ გავაკეთეთ, აი რა ხდებოდა ეს? ხო, ანუ ზოგადად ციფრული მარკეტერი ძალიან აქტიურად არის ჩართული ტექნიკურ მიმართულების ადამიანებთან, პროგრამისტებთან და როგორც კი ასე ვთქვათ, ციფრული პროდუქტი ეშვება, ის თავისი კუთხით ფიქრობს თუ რა კონკრეტული ტექნიკები გამოიყენოს იმისთვის, რომ არსებულ კლიენტებს უფრო მეტად, ასე ვთქვათ, მისცეს საშუალება, რომ უფრო მეტად გამოიყენონ ეს პროდუქტი, ან მოიყენონ ახალი კლიენტები. ეხლა ჩვენ შემთხვევაში რაც იყო სამხმარებლო სესხის ფუნქციონალზე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გაგვესაზღვრა სწორედ ის წერტილები, სადაც ასე ვთქვათ, გავიგებდით თუ რამდენი ადამიანი დაიწყებდა პროცესს, რამდენი რა ნაბიჯებზე გაიჭედებოდა და შემდეგ შესაბამისად მოგვეხდინა ამ ადამიანებისთვის სწორი ინფორმაციის მიწოდება, რათა ასე ვთქვათ, ბოლოში გასულიყვნენ და ეს ასე ვთქვათ, ფლოუ კარგად გაიყვანათ ბოლოში. ამიტომაც აქ სხვადასხვა ივენთები და კონვერსიები ერთად ჩამოუწერეთ და გავუწერეთ, რის საშუალებითაც, ხო, ჩვენ მოკლედ ერთის მხრივ ხედავთ, სად იჭედება ხალხი და მეორის მხრივ გვაქვს საშუალება, რომ გაჭედილ ხალხს ასე ვთქვათ, შესაბამის კომუნიკაცია მიმოწოდოთ. ძალიან ეს მნიშვნელოვანი თემა წამოწია, ხა არ ვიცი მეგონი გაუთვითნობიერებლად, მაგრამ მინდა რომ იმას ვისაუბროთ, რომ აი ზოგადად მაგის განსაზღვრა, რაც გააკეთეთ იგივე სამომხმარებლო სესხის ამბავში, რაღაცაზე დაყრდნობით იყო რა და აი მინდა რომ აი data-ს და რეპორტის ძალიან დიდი მნიშვნელობა წარმოუწია ზოგადად ციფრული მარკეტინგის ცხოვრებაში და ყოველდღიურ საქმიანობაში და აი მაგაზე შენ რა წარმოდგენები გაქვს და როგორ ფიქრობ, აი რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ციფრულ მარკეტერს ეს მოდეს data-ს მნიშვნელობა რა? კი, ეგ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ეს ანალიტიკური უნარი, ასე ვთქვათ, საბაზისოა, რომ ციფრულ მარკეტერს ქონდეს, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია, რომ შედეგიანი კომუნიკაცია და საერთოდ აქტივობები ქონდეს. ხო, ერთ რამეს დავამატებდი კიდე პროსტა მაგ ამბავს, რომ ჩემი აზრით, ანუ იმის გარდა, რომ რაღაცა რეპორტინგი და data ქონდეს, არ აქვს მნიშვნელობა რამდენად დიდი ხნის ბიზნესი ხარ და რამდენად შენი სტილი გაქვს უკვე ნაპოვნი კომუნიკაციის, არ უნდა მოგერიდოს ტესტების გაკეთება თვითონ შენთვის ბიზნესის სწორად წასამართად რა. მაგალითად არის ხოლმე ძალიან ხშირი შემთხვევები, რომ აი ჩემს რაღაც ყოფილ და წარსულ სამსახურებში მქონია ხოლმე ეგ ამბები, რომ პროექტებზე რომელზეც მუშაობდი, უყურებდით მხოლოდ იმ კუთხით და მე აღმოვაჩინეთ, რომ აი მარტო მარტო რაღაცა Facebook პოსტა დამოუგდოს, იქნება რაღაცა Messenger-ის box-ში რო იყოს, იქ უფრო ეფექტური იყოს და რატო უნდა რაღაცა ჩავიკეტოთ მარტო ამ კუთხით და მოდი ესეც დავტესტოთ რა. იმიტომ რომ იქ შეიძლება უცებ ისეთი რაღაცები გამოჩნდეს ამ ტესტირების დროს, რომ აღმოჩნდეს, რომ სიტყვა სამი თვე რასაც აკეთებდი, იმდენად უმიზნოდ გაგიკეთებია ბიუჯეტურადაც რო შეხედო რა, რომ დაცილებით ეფექტური გზა შეგეძლოთ. ან მით უმეტეს, როცა ციფრულ მარკეტინგზე ვსაუბრობთ, იმდენი მიმართულება აქვს შიგნით ამ ციფრულ მარკეტინგს დაწყებული. ხო, ანუ დაწყებული რაღაცა email მარკეტინგიდან, content მარკეტინგიდან, აქედან მე data driven მარკეტინგიდან და აი ეს რაღაც საცეცები იმდენ ადგილზეა გაშლილი, რომ შეუძლებელია რომ ეს ამოწურო და საცოდაობა ის რომ არ გატესტო მე ეს თითოეული მოდგანი რა. კი, კი. გამართულებები აი ზოგადად ციფრულ მარკეტინგში, ნუ ერთი ახსენეთ სოციალურ მედია, ხო? კიდე რა ისინი გვხვდება? ხო, სოციალური მედია, აი როგორც ვილი მახსენა, email მარკეტინგი, იქ შეიძლება იყოს SMS მარკეტინგი, content მარკეტინგი, თვითონ საძიებო სისტემის ოპტიმიზაცია და უამრავი. თუმცა ორ მთავარ ნაწილად შეგვიძლია დავყოთ რა. ერთი არის შედარებით კონტენტის მიმართულება და თუ მაგალითად უფრო მეტად წერა შენი სტიქია ან ბევრს კითხულობ, შეიძლება თავი იპოვო უფრო social media მიმართულებით ან copywriting-ის მიმართულებით. თუ უფრო მეტად ხვდები, რომ მათემატიკური აზროვნება გაქვს და მოკლედ მათემატიკა ფიზიკა გიყვარდა სკოლაშიც, მაშინ შეგიძლია უფრო ანალიტიკური ნაწილი და თუნდაც საძიებო სისტემის ოპტიმიზაციის ნაწილი იყოს შენთვის საინტერესო. თუმცა აი სრულყოფილი ციფრული მარკეტერი, როგორც ასეთი პროფესია, მოიაზრებს იმას, რომ
მეტნაკლებად ორივე მიმართულებაში დაბალანსებული იყო, თუმცა ეს ქვე პროფესიებიც არსებობს ამ ციფრული მარკეტინგის შიგნით და შეგიძლია სპეციალიზაცია ქონდეს მარტო საძიებო სისტემის ოპტიმიზაციის კუთხით, რომელიც ერთ-ერთი მაღალანაზღაურებადი ჯობია დღესდღეობით ბაზარზე. ზუსტად, რა მაინტერესებს, აი მაგ აი ამ მიმართულებების თანაბრად ცოდნაზე ვსაუბრობთ. შენ თვითონ როცა იწყებდი აი ამ პროფესიის სწავლას, აი რა ფაქტორზე აკეთებდი ძირითადად აქცენტს და ეხა გასაგებია რომ შეიძლება დღეს რახან საქართველოს ბანკის უფრო ციფრულ მარკეტინგში გააქეს ლავირების საშუალება და აქაც შეგიძლია კომფორტულად იყოს და ტექნიკურ ნაწილს გულისხმობ და კრეატივის ხარესაც კომფორტულად იყოს და შენი რეკომენდაციები გქონდეს სტრატეგიის ნაწილში, მაგრამ თავიდან აი როცა იწყებდი ამ ყველაფერს, რაზე აკეთებდი აქცენტს და მე როგორ მივხვდი რომ აი ისიც გჭირდებოდა რა. ხო, ну მე ჩემი ასე ვთქვათ უნივერსიტეტში სწავლის დროს უფრო მეტად ტექნიკურ ნაწილზე ვიყავი ორიენტირებული, ამიტომაც უფრო მეტად ტექნიკური მიმართულება მაინტერესებდა ციფრულ მარკეტინგშიც. საბედნიეროდ საშუალება მქონდა რომ როგორც კი რაღაცას ვისწავლიდი, მალევე დამეტესტა კომპანიაში, იმიტომ რომ ორი წელი ვიყავი დაახლოებით წამყვან სტაჟირებებზე და ну მაგ დროს მივხვდი რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია რომ რასაც კითხულობ მე მალევე დატესტო რა და ну ეს ფუფნება საბედნიეროდ მე მქონდა და რა თქმა უნდა მე განვითარებასთან ერთად სხვა სკილებიც დავამატე, იქ ცოტა მინიმალური ფოტოშოპი ვისწავლე, ცოტა რაღაც HTML-იც ვისწავლე ცოტა და ну მაგ მიმართულებით შემდეგ ცოტა აქეთაც გამოვიზარდე და საინტერესოა ეგ მიმართულება და შენ როგორ ფიქრობ, როგორ დაიწყე მაგ? ბიჭო, ჩემთან რა იყო ის ზანგადაბხი, შენ თქვი რომ ტექნიკურ მხარეზე ვაქცეთ. მე პირიქით, ანუ კრეატივის მხარეს ვიყავი რა, ანუ მე ძალიან მიყვარს ზოგადად Adobe-ს მხარე და პირველი ჩემი თაჩი ზოგადად მარკეტინგთან აი და ილუსტრატორით და ფოტოშოპით და რაღაცებით მოხდა, რომ ანუ მე ძალიან მიყვარდა რაღაც Facebook გვერდების შექმნა, ავით 15-16 მე და მარიამა რომ ერთმანეთ გავიცანით, ეგ იყო რომ აი მაშინაც მაგ პროცესებში ვიყავით, რომ აი რაღაცას ან რაღაც გვერდ შევქმნიდი, რაღაც კონტენტს მოიფიქრებდი, რომ აი ამ გვერდზე მაგალითად ვდებ რაღაც ფან ვიდეოებს მაგალითად და აი მივდიოდით მე და სახელებს ფიქრობდით კომპანიის, რა უნდა ყოფილიყო ბრენდის, მე რაღაცა creative advertising agency და რაღაცებს აი ყველაფერს ვედებოდით მოკლედ რა და აი ეგ მისწორდებოდა და ეგ მიყვარდა, მაგრამ მე როგორ იყო, იცი რა, როგორც საქმეს ამას რო შევხედე და როგორც აი ვიღაცამ რომ მკითხოს მე რა ვარ და რას ვაკეთებ, ძალიან დაურწმუნდი რომ აი ეს ტექნიკური მხარე ძალიან მნიშვნელოვანია რა. ერთია რომ შენ უბრალოდ შენი ჰობისთვის რაღაცა ფან ვიდეოებს პოსტავ და ადამიანების რეაქციიდან გამომდინარე საზღვაო რა ვიდეოს კონტენტმა შეიძლება იმუშაოს, მაგრამ მეორეა როცა ციფრები გეუნება რომ შენ რაც მოგწონს ის არ მუშაობს და სადაც მანერად შეხედე რა და მან წამოვიდა ეს ტექნიკური მხარის ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხო, მან ჩენი გადასაწყვეტი ამოკლედ რომ სიღრმეში ჩახვალ და გრაფიკული დიზაინერი გახდები თუ პირიქითეცდები ამოზუმო და სხვა უნარები შეითვისო და გახდე ასე ვთქვათ, ხო, ციფრული მარკეტერი, რომელიც ბევრ სხვა სკილებსაც აერთიანებს. მეგობრებო, აი რაღაც ხელსაწყოები ვახსენეთ, ხო, რაღაც Facebook Ad Manager-მა და რაღაცა გაიშალა და მაშინ რა ვთქვათ ახლა, რომ როცა აი დამწყებები მიყურა, მე ახლა ძალიან ბევრი დაწნებული ვარ და საიდან დაიწყონ, რა ხელსაწყოებს უნდა დაეუფლონ იმისათვის, რომ მასა პირველი ციფრული მარკეტერის სამსახური იშოვნ ბილდს შენდე. ხო, ჯერ პირველ რიგში არ უნდა შეგეშინდეთ, მოკლედ თქვენით დატესტოთ ნებისმიერი რაღაცის შექმნა რა, აი როგორც Facebook გვერდებზე არ არის აუცილებელი, რომ ყველას არა აქვს მაგალითად ზურასაშნაირი ფუფუნება რომ წამყვან იმეებში ინტერნი იყოს რა და აი ძალიან ახალი ადამიანები რომლებსაც აი ეს ფუფუნება არა აქვთ რომ რაღაც კომპანიებში მივიდნენ და ინტერნეტიდან დაიწყონ მუშაობა, აქეთ რა ხდება, ანუ მაშინ ვერ ვითარდებით ვერავინ თუ როგორ არის, ანუ არა პირიქით, ანუ აქეთ უფრო მეტი თავისუფლება გაქვს, ყველანაირად ღია ხარ, ნებისმიერ რაღაცის დატესტვისთვის გაქვს შესაძლებლობა და ხელსაწყოებზე რაც შეეხება, რა ყველაზე მთავარი ჩემთვის რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ Google-ის მხარე, რომ ძალიან კარგად ესმოდეს, იმიტომ რომ იქ Google-ი რაღაცა ისეთ ჰინტებს მიგანიშნებს მე სხვა პლატფორმებზე, რომ ძალიან გამოგადგება. ეს Google Analytics. Google Analytics, Google Ads, კი, და იგივე Google Garage-ში შეგილია აი ეს რაღაცა საბაზისო რაღაცეები წამოიღო რა. და მეორე მხარე არის სოციმედიის მხარე, რომელიც აი Facebook Ads-ზე, Business Manager-ზე ზოგადად Facebook-ის და მე აქეთ ჩაშტულად Instagram-ზე და LinkedIn-ში შეიძლება შემოიყვანო აქ.
კი, ეგენი მოკლედ საბაზისო თულებია, რომელიც აუცილებელია, თუმცა ერთს დავამატებ, რომ თუ ერთი მიმართულების ერთი თული იცი, მაგალითად Facebook-ის ads manager-ი, ასე ვთქვათ, შედარებით მე მარტივია, რომ აითვისო სხვა იგივე სხვა პლატფორმების სარეკლამო თულები რა, Google-ეც, LinkedIn-ეც და ასე შემდეგ. მე დავამატებდი საძიებო სისტემის ოპტიმიზაციის, ასე ვთქვათ, tools SEMrush-ში, რომელიც გეხმარება გაიგოს შენ კომპანიას, ანუ რა ჩვენებები აქვს, რამდენ ხანს სერჩავენ, რა სიტყვებით გადმოდიან შენ საიტზე და ნუ მოკლედ მაქსი ოპტიმიზირება გააკეთო. და არის კიდე ერთი tool-ი, tag manager, Google tag manager-ი, რომელიც საშუალებას გაძლევს, რომ ასე ვთქვათ, საიტზე დამატებით გაიგო ინფორმაცია, რამდენი აჭერს, რამდენი ხანი ნახულობს კონკრეტულ ფუნქციას და ასე შემდეგ რა. მაგალითად, როცა მომწონს უკვე ეს პროფესია და რაღაც ნახე, რომ ისეთია პოპულარულია, ძალიან ხშირი მოთხოვნა და მაინტერესებს და რაღაცები ვისწავლე, აი როგორ შეიძლება რომ გავსახდე რამდენი ახალფასი ამ სფეროში, რაც პირველად დღეს სოც მედია არ აქვს, აი ზოგადად დიჯიტალ მარკეტინგის სფერო, როგორ უნდა შევახციო აქ? აუ, დასაქმების თვალსაზრისით ზოგადად, ანუ იმედენი შესაძლებლობა ციფრული მარკეტინგისა და აქ არ უნდა გავწეს ფრილანს მხარე რა. ანუ არის ძალიან ბევრი რაღაცა ვებსაიტი, სადაც შეგიძლია რაღაცა Upwork-ი, Fiverr-ი, freelance.com-ი, ანუ არის რაღაც საიტები, სადაც შეგიძლია რომ შენ თვითონ თქვა, რომ მე ვარ ციფრული მარკეტერი, მაქვს ეს უნარები და ამიყვანეთ რა. მეორე ვარიანტია, რომ პროექტია უკვე შექმნილი და შენ რეგისტრაციაზე გააგზავნო მოთხოვნა, რომ აი მე ვარ ესეთი. და ტრადიციული მხარე, როცა კომპანიაში მიდიხარ დასასაქმებლად რა. უბრალოდ ერთი მთავარი ფაქტორი აქ ის არის, ჩემი აზრით, დამეთანხმები მაგაშიც, რომ ყველას ჭირდება. კი. აი აბსოლუტურად ყველას ჭირდება, ხო რა, ანუ შეიძლება მართლა აი ბიზნესის მხარეს ხვდებოდეს და იაზრებდეს ბიზნეს ოუნერი, რომ მარკეტინგის დეპარტამენტისთვის რესურსი არ აქვს, მაგრამ თვითონ თუ აქვს რაღაც ბექგრაუნდში ეს ცოდნები, შეუძლია რაღაც ციფრული მარკეტერით დაიწყოს, იმიტომ რომ რაღაც პრეზენსი ქონდეს ონლაინ თავის ბიზნეს და მეორე როცა დაამუღავებს რომ რაღაცა ოკეი ეს მუშაობს, მეორე დაამატოს. იმიტომ რომ ეხა ციფრული მარკეტინგი რა ეტაპზეც არის, ბოლომდე ფორმირებული ესე რომ თქვა, რომ აი ეს არის ციფრული მარკეტერი, ვერ იტყვი. არის ძალიან ბევრი პატარ-პატარა დეტალები, რომლებიც შენ თვითონ უნდა გინდოდეს რომ იცოდე. და აი ზუსტად ეს ედობეს ამბები რაზეც ვილაპარაკეთ, რომ ეგ შეითავსო, მეორე იქ რაღაცა პატარა თულები იგივე ის SEMrush-ში რაც თქვით, რომ აი ყველაფერზე შენ თვითონ უნდა გქონდეს სურვილი, იმიტომ რომ ვერ ამოწურავ, გამორიცხულია რომ ამოწურო. და მეორე ის არის, რომ ცნობის მოყარეობა ძალიან დიდი ფაქტორია. ხო, ანუ ნებისმიერ კომპანიას, ასე ვთქვათ, ინდომება, რომ თავისი პროდუქტები ან სერვისები გაყიდოს ინტერნეტის საშუალებით და შესაბამისად მოთხოვნა სულ არის და გაიზრდება. უბრალოდ აქ სპეციფიკაცია არის კომპანიაზე ის, რომ რა ტიპის კომპანიაც არის, რა ზომის და ასე შემდეგ, იმის მიხედვით ცოტა განსხვავებული ციფრული მარკეტერი შეიძლება ჭირდებოდეს, რომელსაც შეიძლება ცოტა ედობიც უნდა ესმოდეს, ცოტა ტექნიკური ნაწილიც. ან შეიძლება უფრო დიდი კომპანია იყოს და უფრო პლენი ინგი და მედია განთავსებები და მსგავსი რაღაცები უფრო აინტერესებდეს. ამიტომ თუ აბიტურიენტი ხართ და ასე ვთქვათ, ფიქრობთ ჰუმანიტარულ საგნებზე ჩააბაროთ თუ ასე ვთქვათ ტექნიკურ საგნებზე, ორივე მიმართულებას შეგიძლიათ აღმოაჩინოთ თქვენი თავი ციფრულ მარკეტინგში. კი. ჩვენია. აი, მოგეთ რა, ვახსენეთ რამდენიმე მიმართულება, ჯერ რა შეიძლება საერთოდ ციფრულ მარკეტინგში, რა შესაძლებლობები არსებობს და როგორ დავსახდეთ, საიდან უნდა დავიწყოთ, ეგენიც ვახსენეთ, რომ რამდენიმე ისეთი კრიტიკული თული ხელსაწყო არსებობს, რაც უნდა შევისწავლოთ და ამ ყველაფერს აუცილებლად ჩვენ თვითონ დავლინკავთ ვიდეოს აღწერაში და აი რამე დამატებით რჩევები ხო არ გექნებათ ისეთი ადამიანებისთვის, ვისთვისაც აი ხა ფიქრობს, მოკლედ წავიდეს ამ მიმართულებით თუ არ წავიდეს. მთავარი, რავი, რჩევა მე მირჩევნო თქვა, აი ჩემ შემთხვევაში რა მიმუშავა ძალიან კარგად რა. ყოველთვის არ კმაყოფილდებოდი იმით ზედაპირზე, რასაც მაწვდიდნენ რა, ან რასაც ხედავდი. იყო, არ ვიცი, რავი, ნებისმიერ кейსი, რაც არ უნდა აიღოთ რაღაც წარმატებული ბრენდების, არის ის რაღაც სიტყვაზე, არ ვიცი, Nike, Adidas, Coca-Cola, რა არ აქვს თუ თგანან რაღაც level-ზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია გავიგოთ როგორ მივიდნენ ამ level-ზე და სურვილი გაგიჩნდეს უბრალოდ ამის, რატო გააკეთეს ეს ნაბიჯები, როგორ გადაწყვიტეს და რა იდგა ამ ყველაფრის უკან და აი ხო რა, აი კითხვები დასვა შიგნით, შენ თავს დაუსვა კითხვები, მე როცა გამოსtildeება ოდნავ მიიღებ და უკვე გეცოდინება რაღაცა, მე კითხვა დავსვა აქეთ, რომ შენ როგორ გააკეთებდი
და აი მე ამ აი ამან გამხსნა ძალიან რა, მე როგორ გავაკეთებდი კითხვამ, რომ აი მე ესე მოვიქცეოდი თუ ამის მიღწევა მინდა და აი მე რო წერ, ან როცა ხმამაღლა ფიქრობ და ამ ყველაფერზე საუბრობ, ან მეგობარს უცვლი აზრს, ძალიან კარგია როცა ერთი პროფესიის ადამიანს ესაუბრებით, რომ გაიგო მან რატო გააკეთა ეს აქცენტი და შენ რატო ერთში ეს გზა და მე არ უნდა გაგიწყდეს იმის აღიარება, რომ აი იმის გზა უფრო სწორი იყო რა. ხო, კარგი მსწავლელი უნდა იყო და ამ თვისებელი რა და ცნობის მოყარე პირველ რიგში და Google-ი და YouTube-ი უნდა დაიმეგობრო და მინიმალური ინგლისურის ცოდნა ამ ყველაფერში უკვე საკმარისია. თუნდაც საწყის ეტაპზე რაღაცები ვერ გაიგო, თავი მართლა არის რომ არ გაჩერდე და მაგდროს უკვე წერტილებს შეაერთებ ძალიან მალე რა. და არსებობს კონკრეტული ასე ვთქვათ პლატფორმები, რისი საშუალებითაც შეგვიძლია ეს ციფრული მარკეტინგი მარტივად ვისწავლოთ. საწყის ეტაპზე არის აი Google-ის გარაჟი ახსენე და ძალიან კაი თულია. კი. ასევე არსებობს ქართული კურსებიც, თუმცა მაინც მწირია და ჯობია ალბათ თავიდანვე მაინც ინგლისურს მიეჩვიო, იმიტომ რომ თუ დამატებით ინფორმაცია დაგჭირდება, მაინც მოგიწევს ინგლისურად მოძებნა და ამიტომ თავიდანვე შეჩვეული იქნები. შემდეგ ეტაპზე უკვე შეგვიძლია გამოიყენოთ რა ვიცი HubSpot-ის კურსები მაგალითად და ბოლო ეტაპი არის გამოვიყენოთ უკვე Google-ის და Facebook-ის სასერტიფიკაციო გამოცდები. ასევე არის ძალიან კარგი Google-ის აპლიკაცია Primary, საიდანაც მოკლედ ძალიან მარტივად თამაშ-თამაშით შეგიძლიათ ისწავლოთ digital marketing-ი საბაზისო დონეზე მაინც. შვენიერი. მე მგონი ძალიან საინტერესო მესიჯები გაჟღერდა და უღმეს მადლობა მეგობრებას კარგი რჩევებისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ვსაუბრობთ ციფრულ მარკეტინგზე. სტუნოპოდა ზურა, კვინიკაძე და ბილი სიანი და აუცილებლად მოკლედ ორივე გირჩიათ, რომ რაც შეიძლება მეტი კითხვა უნდა დასვათ. ამიტომ ძალიან აქტიურად გელოდებით კომენტარებში, რომ დასვათ ბევრ კითხვას და ზურას და ბილის დამეხმარებიან, რომ ამ კითხვას მოკლედ ერთიანად პასუხი გავცეთ. არ დაგავიწყოთ გამოიწეროთ ჩვენი ერთი და ლაიქეთ ვიდეო, გამოკლავით ყველა სოციალურ სოციალურ დღეს რა კარგი ესე იგი ლინკებიც ახსენეთ მეგობრებმა, აუცილებლად ყველაფერს დავლინკავთ ჩვენ ვიდეოს აღწერაში, დაგოლოდეთ ერთ კვირაში კიდევ უფრო საინტერესო თემებით დაგებრუნებით. აბა, დროებით.